მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Mate. დღეს შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, Clash Royale-ს და განვიხილავთ ახალ updates, მაგრამ მანამდე მინდა გთხოვოთ, გამოიწეროთ ამ ადამიანის არხი, რომელიც ჩანს ეკრანზე, why not? ერთ-ერთი ქართველი YouTuber-ია, რა თქმა უნდა, Clash-ერი YouTuber-ი, რომელმაც დაიწყო სულ რაღაც ერთი თვის წინ ვიდეოების დადება. ძალიან მაგარი ადამიანია და რა თქმა უნდა, იღებს ძალიან მაგარ ვიდეოებს. გადადით, მეგობრებო, მისი არხის ლინკი იქნება აღწერაში. ჩართეთ ვიდეო, შეაფასეთ და აუცილებლად მოგეწონებათ მისი ვიდეოები, ასე რომ თქვენიცით დაულაიქოთ ვიდეოები, გამოიწეროთ მისი არხი და იაქტიურეთ შემოგორებო და ახლა გადავიდეთ ჩვენს მთავარ თემაზე. Ну ახლა კიდე დაუბრუნდით ჩვენს თემას. როგორც უკვე სათაურიდან მიხვდით, დღეს ჩვენ გვექნება საუბარი ახალ აპდეიტზე, რომელიც გამოვა სულ რაღაც რამოდენიმე დღეში ჩვენს Clash Royale-ში. ძალიან მაგარია, მე პირადად ასე მიმაჩნია და გთხოვთ, მეგობრებო, თუ გინდათ რომ გამოვიდეს მსგავსი სახის ვიდეოები, დალაიქეთ ეს ვიდეო და აუცილებლად გამოვა მსგავსი სახის ვიდეოები, როგორიცაა ანუ განხილვები, ნახავთ თუ ახალ აპდეიტში რა სამატებენ, როგორ ამატებენ და შევაფასებთ ამ აპდეიტს. Ну დაიწყოთ ცუდი ინფორმაციით, რაც ალბათ ბევრს არ გესიამონებათ. ეს ინფორმაცია არის, რომ Clan Chest-ი აღარ იქნება, ჩემო მეგობრებო, Clan Chest-ი დაიხურება. Ну მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან მაგარი, იმიტომ რომ თავიდან როდესაც გამოვიდა Clan Chest-ი იყო ძალიან მაგარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კარდი ამოდიოდა და ლეგენდარი კარდი თითქმის ყველა chest-ში ამოდიოდა, რაც მართლაც რომ მაგარია. მაგრამ შემდეგ მიხვდნენ, რომ ეს იყო უაზრობა, დაუწიეს კარდების რაოდენობას და შეამცირეს და გახადეს, ასე რომ ვთქვათ, უაზრო ჩვენი Clan Chest-ი. და ეხლა რას გვაძლევს ჩვენი Clan Chest-ი? ძალიან ბევრს წვალობთ ჩვენ, ძალიან ბევრს წვალობთ. გვიხდება ძალიან ბევრი შეტევების გაკეთება, რომ ავიყვანოთ ქროუნები და ავწიოთ ლეველები ჩვენს Clan Chest-ში, რაც ძალიან წვალებაა, ჩემო მეგობრებო, დამერწუნებით და არც თუ ისე კაი კარდები ამოგდიოდა ამ chest-ში. ძალიან იშვიათად თუ ამოვიდოდა ჩვენი ლეგენდარი კარდი და მიმაჩნია, რომ ეს იყო უაზრობა. ახლა კიდე გაუქმეს და გვპირდებიან ახალ რაღაცას. Ну, გამო ახალი რაღაც, ასე იყო თავიდან ნათქვამი, მაგრამ თითქმის ახლა უკვე გაიშიფრა. ეს იქნება Clan War-ი, მეგობრებო, არ მოგესმათ. Clash Royale-ში დაემატება Clan War-ი. რამოდენიმე საათის წინ გავრცელდა ჩვენი ვიდეო Clash Royale-ის თავარ YouTube გვერდზე, უყურე, შევაფასე და ასე რომ ვთქვათ, ძალიან მაგარია. რაღაც მომენტებს განახებთ ამ ვიდეოდან და მიხვდებით, რომ ეს ყველაფერი არის სიმართლე, რა თქმა უნდა, არ მოგატყუებთ. Clan War-ი დაემატა, მაგრამ ეხლა მასზე მუშაობენ, არ არის სულად დამთავრებული ეს ყველაფერი და მიმაჩნია, რომ ეს იქნება ერთ-ერთი საუკეთესო აპდეიტი ჩვენს Clash Royale-ში. უფრო გახალისდება და რა თქმა უნდა, Clan Chest-ის პრიზები გადმოვა ამ Clan War-ში და უფრო გაძლიერდება და ნათქვამი იყო, რომ თუ აქტიურად ითამაშებს მოთამაშე, ძალიან დიდი შანსია, რომ ამოუვიდეს ლეგენდარი და რა თქმა უნდა, მაგარი კარდები ამოუვა თუ მაგრად ითამაშებს და მოიგებს ჩვენს Clan War-ში, რაც ძალიან მაგარია, ჩემო მეგობრებო. იმედია, მოგეწონებათ ეს აპდეიტი და ასევე, მეგობრებო, დაბალანსებას ახდენენ ჩვენს კარდებში. რამოდენიმე კარდს მოემატება სიცოცხლე, რამოდენიმე კარდს დააკდება, რამოდენიმე კარდს მოემატება სიჩქარე და ასე შემდეგ, რომელსაც შემოგთავაზებთ ახლა ამ ვიდეოს ბოლოს, ანუ იქნება ხმა ჩაწერილი და ასევე შემოგთავაზებთ სკრინის სახით თუ რომელი კარდები იქნება დაბალანსებული და იმედია მოგეწონებათ ეს ვიდეო. მართალია პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ ინფორმაციული ვიდეო იყო. თუ მოგეწონათ, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და მომავალ შეხვედრამდე და აუცილებლად ნახეთ თუ რომელი კარდები იქნება დაბალანსებული და ჩაირთვება ეხლა ეს ვიდეო. Ну нахот, მეგობრებო, რომელ კარდებს აბალანსებენ ჩვენ ახალ აპდეიტში? პირველი არის Dark Prince-ი, რომელსაც აკდება 25% დაცვის hit point-ი. შემდეგი არის Knight-ი, რომელსაც ემატება 3% სიცოცხლე, ასევე 3% ემატება damage-ი Dark Goblins. შემდეგი არის Fear Goblin-ები, რომელსაც ემატება დარტყმის სიჩქარე 0.1%, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ მისთვის რაიმე გაუმჯობეს და პირიქით, მეგობრებო, ეს არის მისთვის ცუდი, იმიტომ რომ უფრო დიდხანს მოუნდება, რომ შეასრულოს ერთი დარტყმა. შემდეგი არის Ice Spirit-ი, რომელსაც damage-ი აკდება 4% და ასევე, ჩემო მეგობრებო, გაყინვის ხანგრძლივობა აკდება 0.5%. ეს მე ძალიან არ მესიამოვნა, იმიტომ რომ ამ კარტს ვიყენებდი და მოსიამოვნო იყო, რომ დააკლეს როგორც damage-ი, ასევე გაყინვის ხანგრძლივობა. შემდეგი არის Skeleton Barrel-ი, ჩემო მეგობრებო, ჩონჩხების რაოდენობა მოემატა 1 ამ კარტს, ანუ გამოდიოდა 6 ჩონჩხი და ახლა უკვე ახალ აპდეიტში გამოვა 7. შემდეგ კარტი, რომელსაც აბალანსებენ, ეს არის Barbarian Barrel-ი, ახალი კარტი. ამ კარტს მოემატება range-ი 0.5.
ასევე აბალანსებელ Lightning-ს, რომელსაც მოემატება რადიუსი 0.5, რაც ძალიან მაგარია, მიმაჩნია რომ ეს კარდი გახდება ერთ-ერთი ძალიან მაგარი სპელი. Та боло карди, რომელსაც აბალანსებენ, ეს არის ტორნადო, ჩემო მეგობრებო, რომელსაც დააკდება 0.5 წამი ხანგრძლივობა და ასევე მოემატება damage per second 21%. Ну, დღეისათვის სულ ეს იყო, უკვე დაგემშვიდობებით, მაგრამ კიდე დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე დალაიქეთ ვიდეო და აუცილებლად ნახეთ ახალი ვიდეოები, რომელიც დაიდება მომავალში.